Musica საზღვრებს გარეშე ბათუმში თამარ გვერდწითელის საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი გაიხსნა. პირველი კონცერტი მომღერალმა ბათუმის ხელოვნების ცენტრში გამართა და მაყურებელს ცნობილი ქართული ჰიტები შესთავაზა. თამარ გვერდწითელმა რამდენიმე სიმღერა ანსამბლ შვიდკაცასთან ერთად შეასრულა. კონცერტი თბილისის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის თეატრის ორკესტრის თანხლებით მიმდინარეობდა, რომელსაც ჯან ლუკა მარჩიანო მუდირიჟორა. ბათუმელ და ზღვისპირა ქალაქში ჩასულ სტუმრებს გვერდწითელი 23 აგვისტოს კიდევ ერთ კონცერტს ბათუმის პიაცაზე შესთავაზებს. Საღამოები პროექტის ჰიტ ბათუმის ფარგლებში ხორციელდება. Მაყურებელი იყო შესანიშნავი და ალბათ მაყურებელმა მიმითითა და მიმანიშნა ძალიან ელოდებოდა ამ სიმღერებს ჩვენი ხალხი და მრავალ წელი არ მიმღერია ესეთი კონცერტი არ ჩაგვიტარებია თლიანად რომ შედგებოდეს ქართული მუსიკისაგან და ძალზე ბედნიერი ვარ რომ ასეთი გვირგვინია მუსიკალური ეს გახავთ თამარ გვერდწითელის ფესტივალი მუსიკა საზღვრების გარეშე სადაც ასევე მონაწილეობას იღებს ანსამბლი შვიდკაცა ჩვენ დიდი ხანია მეგობრობთ ქალბატონ თამრიკოსთან და მასთან ერთად სიმღერის შესრულება რა თქმა უნდა დიდი პატივია მართლაც არჩეულებრივი კონცერტია ქალბატონ თამრიკოსი და მე მქონდა პატივი რომ მომღერა მასთან ალექსანდრე ბასილაია არჩეულებრივი დუეტი სიმღერა ლადო ასათიანის ლექსი